სიზმარში როცა ვართ და გვახსოვს და ვმართავთ სიზმარსო. კი, ლუციდური სიზმარი ქვია მაგას. ლუციდური სიზმარი არის ასოცირებული ძილის ერთ-ერთ ფაზასთან, REM ძილის ფაზასთან. და ადამიანების ნაწილი ხედავს კი ლუციდურ სიზმრებს და შეუძლიათ მართონ. პათოლოგიური მდგომარეობა არ არის, შესაბამისად მკურნალობა არ ჭირდება. ადამიანები უმეტესად იყენებენ მაგას კრეატიულობისთვის, ახალი გამოცდილებისთვის და არის პრაქტიკები, რომლითაც ვარჯიშობენ ადამიანები, რომ ეს ლუციდური სიზმარი ნახონ, სიზმრების მართვა შეძლონ. არის საუბარი კიდე, რომ ნეიროტრანსმიტერი ესეთი აცეტილქოლინი, რომელიც ეხმარება REM ძილის ფაზის დადგომაში და ამ აცეტილქოლინის დამშლელი აცეტილქოლინესერაზას ინჰიბიტორებს თუ მიიღებს ადამიანი, უფრო მეტი შანსი აქვს, რომ ეს ლუციდური სიზმარი ნახოს. უმეტესად იყენებენ ხოლმე ამას შემოქმედებითი ხალხი, ანუ მწერლები, პოეტები, მხატვრები და ამავდროულად, ანუ ეს ხალხი ვინც ეძებს რაღაც შთაგონებას და ეგეთ მათთვის ძალიან საინტერესოა. ასევე ამ არკვლევები, რომ ლუციდური სიზმრის მაპროცილებელი შეიძლება იყოს ძალიან ძლიერი სურვილი, ან ძალიან ძლიერი შიში, ან ძალიან ძლიერი სტრესი, ანუ ემოციები, ძალიან ძლიერი ემოცია, არა აქვს მნიშვნელობა რომელ მხარეს იქნება, შეიძლება იყოს მაპროცილებელი ლუციდური სიზმრის. შესაბამისად ვარჯიშობენ მე რე ლუციდური, აი იწერენ მაგალითად როგორც კი სიზმარი დაესიზმრებათ და ცდილობენ რომ ეს ლუციდური სიზმრის ტექნიკა აითვისონ ადამიანებმა, ვინც ამ საკითხით დაინტერესებულია. იდეაში ყველა ადამიანს შეუძლია ალბათ, იმიტომ რომ ყველა ადამიანი ნახულობს დღეში რამდენიმე სიზმარს, მაგრამ პრობლემა ის არის რომ არ გვახსოვს, ხო? და მე რე აი ტექნიკას იყენებენ ზუსტად, რომ როგორღაც გაიხსენონ, მე ჩაიწერონ და მსგავსი არის სხვა ტექნიკები, რომლითაც ცდილობენ, რომ ლუციდური სიზმარი გამოიწვიონ ან შეეჩვიონ.